Telekompanija Music Boxi მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები. Tamri Bziava, მსახიობი. 2011 წელს Los-Angeles-ში, Universal Studios, New York-ის კინო აკადემიაში სწავლობდა. 2007 წელს ინგლისურ ენაზე ითამაშა მონოსპექტაკლი „კაბის დღიური“. რეჟისორი ჰილარი ვუდი, პიესის ავტორი თამარ ბართაია. იმავე წელს დაჯილდოვდა ედინბურგის ფესტივალზე 4 ვარსკვლავით, რომელიც გამოჩენილმა ბრიტანელმა თეატრმცოდნემ ჯოის მაკმილანმა მიანიჭა. 2008 წელს იგივე მონოსპექტაკლი ითამაშა ლონდონის Riverside სტუდიოში. ახლა ხანს ითამაშა გამოჩენილ უკრაინელ რეჟისორთან ანდრი ჟოლდაკთან ერთ-ერთი მთავარი როლი სპექტაკლში დედოფალი ლირი. მოგესალმებით. მე ახლა ვიმყოფები რა თქმა უნდა სახლში, ჩემს ოთახში. პირველ რიგში მინდა ძალიან გთხოვოთ, რომ რაც თავარია დარჩით მაქსიმალურად სახლში. იმის გამო რა სამწუხარო ვითარებაშიც დღეს იმყოფება მთელი სამყარო. თუმცა მინდა გითხრათ, რომ სახლში ყოფნასაც აქვს თავისი დადებითი ხარე. თან ამასთან ერთად მინდა აღნიშნო, რომ როგორც ინგლისელები და ამერიკელები იტყვიან, everything happens for a reason, ყველაფერი ხდება რაღაც მიზეზის გამო და ამაზე ჩვენ თითოეული ალბათ უნდა დავფიქრდეთ. ბევრი დრო გვაქვს, უფრო ბევრი დრო გვაქვს იმისთვის, რომ ჩვენ ოჯახის წევრებთან ვიყოთ. წავიკითხოთ საინტერესო წიგნები, უყუროთ ფილმებს და რა ვიცი, სხვადასხვანაირად გავართოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი თავი. რაც შეეხება ჩვენ თავს, მე სულ ახლა ხანს დავამთავრე თემურ ბაბლუანის ძალიან საინტერესო წიგნი „ძე, მთვარე და პურის ყანა“. ასე ვთქვათ, ერთ ამოსუნთქვაზე იკითხება ეს წიგნი და გირჩევთ ყველას. ჩემმა ძმამ გამიკეთა წინასწარი დაბადების დღის საჩუქარი და ერთ-ერთ საჩუქართან იყო, საჩუქრებთან ასე ვთქვათ, გამიკეთა რამდენიმე საჩუქარი და ერთ-ერთი იყო Mary Shelley's Frankenstein. დავაპირებ, რომ წავიკითხო სულ მალე. კიდევ რაც თავარია იმის გამო, რომ მე გიჟდები ცეკვაზე, ყოველ დღეს ვცდილობ, რომ ვიცეკო. ეს რა თქმა უნდა ჩვენს გუნებგანწყობას ამაღლებს და ცეკვას საოცარი, ზოგადად ჩვენთვის პირადად საოცარი ენერგეტიკა აქვს და ასე ვთქვათ, თავს უფრო და უფრო ჩვენ გუნებგანწყობას უფრო და უფრო ამაღლებ. საღამოობით, როცა არავინ არ არის გარეთ, ვცდილობ, რომ ცოტა ფეხითაც ვიარო, რომ დავხარჯო ასე ვთქვათ ენერგია. ხვალიდან ვაპირებ, რომ გავაკეთო სუნთქვის სავარჯიშოები. მიუხედავად იმისა, რომ მე სამსახიობო მაქვს დამთავრებული და ჩვენ ინსტიტუტში ამას ისედაც გვასწავლიდნენ, მინდა რომ დაუბრუნდე ამ ასე ვთქვათ რიტუალს და გავაკეთო სუნთქვის სავარჯიშოები ხვალიდან. იმიტომ რომ ეს ნერვიულ სისტემას ძალიან, ნერვიული სისტემისთვის კარგია. ასე რომ ყველაფერში ეძებეთ პოზიტივი და დადებითი მხარე. დროებით სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს. ისევ ჩავეხუტებით და ისევ ვიქნებით ყველანი ერთად.